მამაოს გვერდში ვზივარ მარჯვენა მხარეს და ორი გოგონა და ბიჭი არიან მოსულები სტუმრად და მამაოს ხელი მიდევს ფეხზე და ვეფერები მის ხელს მარჯვენა ხელს ვეფერები და სასწაული ხდება რა სასწაული ხდება და საიდან პირდაპირ სახარებიდან მოდის ეს ის სასწაული ოს მამა გაბრიელის პირით მოდის უკან ამ ორ ადამიანთან საუბრის მომენტში უცებ წვიტავს საუბარს და გადმომიხედავს ესე და მეუბნება გიყვარ ვარ და მე შევხედე და კი მამა როგორ არა მიყვარ ხალხ მეთქი შეტრიალდება აგზელებს საუბარს და ისე ვაგზელებ მე მის ხელის მოპერებას მეორე შემთხვევაში კიდევ გააჩერებს საუბარს და მომიტრიალდება გიყვარ ვარ მამა როგორ არ მიყვარ ხალხ მეთქი კაც ვიდეო მეტრიალდა და აგზელებს საუბარს და კიდევ ვაგზელებ მე ხელის მოპერებას და მესამედე კიდე იმეორებს ამ სიტყვას მომიტრიალდა და მართლა გიყვარ ვარ მამა აი მართლა მიყვარ ხარ მეთქი და გაწყვიტა იმათთან საუბარი გაგაბზანდებოდ თუ მეტმა დაგლოცოთ და წამომაყენეო ფეხსო ხელი მოუკიდე წამოვაყენე და მე და შენ ერთად კელიაში შევიდეთ კელიაში შევდივართ ეს საბიხავით სანამ ელაპარაკი მენდიოდა მამაოს კელიასთან გარეთ ვიჯექით და შევედით კელიაში და მამაო წამოწვა ცოტა დასვენება მჭირდება όμως შენ არ წახვალო აქედანო კამი მოიტანე და აჯექი ჩემთანო და ჩემ თავთან იჯექი არ გავიდა რამდენიმე წუთი დაახლოებით 3-4 წუთი გავიდა მაქსიმუმ 5 იმიტომ ძალიან მოკლე ხანში მამაო ტრიალდება თავის ჩემკენ ტრიალდება და მეუბნება ასეთ რაღაცას სწორად გამიგე შენ ახლა შენი მამაკაცური ყოფიერებისა რაც არის ის უნდა ხელში დამაჭერენო ესე პირდაპირ ხო მე უცე ვერ მიხვდი რა ზიარი ლაპარაკი რა შენი კაცობისა რაც არის ის უნდა ხელში დამაჭერენო ისეთ დღეში ჩავარდი იმ მომენტში და ხო ესე სიტყვები მეუბნება ისეთ დღეში ჩავარდი უცებ ისეთ დღეში ჩავარდი რომ რაღაცნაირად მოშევწყვა რა ესეთი მომენტია ხო კიდე მესამეთ მითხრა რა ესე იგი ეს სამი გარეთ სამი სიტყვა ეს სიტყვები გამახსენე პეტრეს სიტყვები რომ ქრისტე რო ეუბნება გიყვარო ვარ პეტრე და სამჯერ უმეორებს კი მიყვარხარო უფალო აი ეს მომენტებია რა და უკვე თუ მართლა სიყვარული იყო აი ქონა დამემტკიცებინა გამიგე მაგრამ მე ვერ მივხვდი უცებ რაში გაუმდინარეობდა მამაოს ეს სიტყვები უკვე შიგნით კელიაში რო შევედით და მესამედაც მეუბნება რომ ფეხსი ადექი და ეს აუცილებელია შენი მომავლისთვის ასე მეუბნება და ხელში დამაჭერინე იცოდე ვეს მესამედ ვერ გაუბედე მართლა ვერ გაუბედე მესამედ რა მე მახსოვს შენ ესე მომენტები რომ მომავალში პრობლემები გექნება ხო აი შენ მომავლისთვის აუცილებელია გამიგე და მე უკვე რომ მე შემხედა რომ მე ძალიან რაღაც ისეთ მდგომარეობაში ჩავარდი დაჯექი მანდ მეუბნება და დავჯექი და ზუსტად აი მაგ სიტყვას მეუბნება რომ შენ მომავალში ძალიან დიდ პრობლემებში აღმოჩნდება ძალიან დიდ პრობლემებში აღმოჩნდება ხო არა რა თქმა უნდა ვერ მივხვდებოდი იმიტომ რომ მე ჭეღანაც აღნიშნე და ხაზიც გავუშვი რომ მე არ ვიყავი ის ადამიანი რომელსაც მესმოდა ეს საუბარი და მე რა მოხდა ამ ლაპარაკის აი ამ ლაპარაკის ხო დიდხანს გაგრძელდა ეს არა დიდხანს არ გაგრძელდა მეუბნება ადექი ახლა შენ და პიტაპი წადი სახში კარგად დაფიქრდი და მზად თუ როცა იქნება მოყვარ ჩემთან იმის მერე მე მართლა ავდექი აი ეს ხმაც არა მომიღია ავდექი გამოვედი კელიიდან
აი ვერ დავემშვიდობეთ ერთმანეთს ესე რაღაც უცნაურად მოხდა ყველაფერი ხო შემეშინდა კიდევაც იმიტომ რას მეუბნება მამა ამ ყველაფერს იმიტომ რომ ახლა ისეთი საკითხია საუბარი ხო ისეთ საკითხია საუბარი მე ახალგაზრდა ბიჭი ვარ შენ გონი თქვი კიდევაც მე არაფერი პრობლემა ხო რა თქმა უნდა იმიტომ რომ აი უცნაურად მომეჩვენა რას ამბობს მამა ვერ ხვდებოდი ნამდვილად ვერ ხვდებოდი რას ამბობდა მამა მაგრამ არც ისე მიფიქრია რომ აი მართლა არ მაფიქრებინა უფალმა ცუდად რა მართლა არ მაფიქრებინა იმიტომ რომ დღემდე მე არცად არავისთან აბსოლუტურად მე ხმა არ მომიღია აქამდე და ეს შემანახინა უფალმა აქამდე და ყოველთვის რომ მიდიოდი ხოლმე მამა გაბრიელის საფლავთან სულ ეუბნებოდი მამაო რამდენად მართალი ყოფილიყარ მამაო და რატომ არ დაგიჯერე მეთქი რა რატომ არ დაგიჯერე ეს ხომ რაღაც წუთიერად და წამიერად მოხდებოდა შენი მადლიანი ხელით მეთქი და აი რო დაუჩოქებდი ხოლმე ვეუბნებოდი ხოლმე რომ მამაო ძალიანად თხო მეთქი და მაპატიე რომ სამაშენ არ დაგემორჩილე მეთქი და მაპატიე ეხლა ხვდები ამ ყველაფერს მეთქი და გემუდარები ხო საფლავზე რო ვიჩოქები მაშინ ვეუბნებოდი ხოლმე რომ მამაო გეხვეწები გემუდარები რომ ეხლა მაინც მაპატიე ეს როდის მიხვდი უკვე ახალი შეუღლებული აი ახალი შეუღლები და 2 წელი რო გავიდა და რაღაცა მე უფრო მძაფრად დაგეცა მძაფრად რა თქმა უნდა უკვე მამაოს ის ხმები სამესმოდა ყუთში რომ შენ მომავალში პრობლემები გექნება ცხოვრებაში ძალიან დიდი პრობლემები გექნება მაგრამ პრობლემები შეიძლება ბევრ რამეზე იფიქრო ხო რა თქმა უნდა მაგრამ თუმე ყველაზე მთავარი პრობლემა ხო რა თქმა უნდა თუმე ყველაზე მთავარი პრობლემა რასაც გულისხმობდა მამაო აი ეს იყო რა ეს იყო რა თქმა უნდა უშვილობის ამბავი და წამოიდი 10 წელია 1000 ექიმთან ვიარია აპროფესორები არ მოვიარე და ზოგი დასკვნა ვერ გამოგონდა მათთან საიდან მოდიოდა ჩემი პრობლემა ზოგი საერთოდ ვერ იგებდა ზოგი რაღაცა თავისებურად ხსნიდა მაგრამ არანაირ აი ზუსტი პასუხი საოცრებას იწევდა რა ერთადერთი ყველა ექიმი ამბობდა რომ თუ რამე სასაული არსებობს მეთის გავნა მოხდეს რა